მოვრძან დიჩმეს მუზეუმში. ეს მუზეუმი არის სარფში, ლაზური ეთნოგრაფიული მუზეუმი, რომელიც დაარსდა 2008-ში აჭარის მთავრობის დახმარებით, ჩვენი თხოვნით, რითაც დიდ დადებას მოახსენებთ და ახლა დაგათვალიერებინებთ მუზეუმს. აი, წარმოდგენილი მასალა არის არქეოლოგიური მასალა, რომელიც გამოგზა ბათუმის არქეოლოგიურმა ინსტიტუტმა საჩუქრად. მოპოვებულია ჩვენს ტერიტორიაზე, დღევანდელი აჭარის ძველი კოლხეთის ტერიტორიაზე და აღმოჩენილია ეს ექსპონატები ორიგინალი 3-4000 წლის ისტორია აქვს. აქ არის პირველი ნეოლითის პერიოდი, ენეოლითის პერიოდი, შემდგომ მოდის აქედან აი მეთუნეობა კოლხეთში, საქართველოში, შემდეგ მოდის ადამიანის უფრო გაკულტურება, გძნობს სილამაზეს, ხელოვნების კვეთრი გამოხატულება, მშვენიერების, შემდეგ მოდის აი ეს ნივთები, არქეოლოგიური მასალა, თუმცა ცოტაა, მაგრამ მაინც ღრმად მოიცავს მის ისტორიას, რომ ადამიანმა გაიგოს და ნახოს, რა იყო ჩვენს ტერიტორიაზე დიდი ხნის წინათ. ქვევრები, თუნგები, რძისადღვებლები, ჯამჭურჭელი, როგორც დასასაც ქვია მომსახურებისა, სპილენძის არის, ვერცხლის არის და მოკალულია, რა თქმა უნდა. ქვაბები, დიდი და პატარა ზომის, საშუალო ზომის ხელსაბანი, თეფშები, აქ არის შრომის იარაღები, ძველთა ძველი სასტორები, ოყა, აი უძველესი პირველი სასტორი, პირველი სასტორი, რომელიც კაცობრიობის ისტორიაში ადამიანმა გამოიგონა. ეს არის კოლხური კოშკი და ამის ანალოგია ალბათ დღეს სვანეთში კოლხური კოშკი. მაშინ ეს არის უკვე შუამდინარეთში შენდებოდა ეს ადგილები. დიახ, აკვანია, აი ეგაც კიდევ ყოფითი ნივთები, ჩამური, საიდანაც ბრინჯს და ქერს ცეხვავდნენ. და ლაზებისთვის ყველაზე პოპულარული და ყველაზე დამახასიათებელი მეთევზის ქოხი. იმიტომ რომ ლაზები ზღვასთან იყვნენ დაკავშირებული და ძალიან კი არა, საერთოდ ზღვით იკვებებოდნენ და ზღვაზე იყო მათი მთელი ცხოვრება დაკავშირებული. აქ ერთი ნივთია, მეორე ათასწლეულის შუა პერიოდი, კოლხური ცული. აქ არის შუმერთა მეფის ხანჯლის, ოქროს ხანჯლის ანალოგი, ხმლები, აი ესეთი იატაგანი არაბული მე-17 საუკუნისა, ლაზური თოფი აქვე დამზადებული, სარფშივე დამზადებული, სარფი მოხელის ხისგან დამზადებული შრომის იარაღები, რანდა და სხვადასხვა რაღაცეები, რომელსაც თქვენ ხედავთ. თქვენ იცით, რომ ლაზებს ძალიან ეხერხებოდა თხესთან მუშაობა, სახლების მშენებლობაში ბადალს ტოლს არავის არ უდებდნენ. ეს არის ცნობილი ნალია, ჩვენი ნალია ცნობილი ბეღელი, სადაც ყველაფერ ზამთრისაც და ზაფხულისაც აქ ინახებოდა. აი ეს არის თანამედროვე ახალი მე-19 საუკუნიდან თანამედროვე ლაზური სახლი, ორსართულიანი დაბლა ქვისა და ზემოთ ეს ორნაირად იყო, ერთი იყო მთლიანად ქვადახე, მეორე არის დოლმას ქვი, ასე ქვაზე ხეზე ჩაწყობილი ქვები, თავისი ეზოთი, თავისი კარმიდამოთი და ყველა დამახასიათებელი. ის არის კიდევ კოლხური სახლი, ოღონდ პირამიდის ტიპის არის კოლხური სახლი, პირამიდის ტიპის და მეცნიერების მიერ გამოთქმული მოსაზრება, რომ ეგვიპტელები და კოლხები ერთნი არიანო, სწორედ აქიდან ჩანს, აი პირამიდის სახლი, აქიდან მზე და წყალი შედიოდა ჰაერი და შუა ცეცხლი აი აქ იყო. ეს უფრო იმაზე უფრო შემდგომ დროინდელია. ამ საგამოფენო დარბაზში გვაქვს ცნობილი ლაზი მხატვრის ჰასან ჰელიმიშის ნამუშევრები. ძალიან კარგი ნამუშევრები აქვს, თითქმის მთელი ლაზური ფოლკლორი, რაც იქ ნახეთ, აქ არის გამოსახული სურათში, ხატავდა ზეთით, ხატავდა გუაშით და აი აქ ხედავთ ყველაფერს, რაც ლაზური ყოფა, თევზაობა, ნადირობა, ზღვაზე ნავის გასვლა, დიდი ტალღები.
ეს პიროვნება თურქეთში იყო, იქ დაიბადა ხოფაში. შემდეგ რევოლუციის პერიოდში, როგორც სოციალისტი გადმოვიდა ჩვენთან, აზიმ იქმეთთან ერთად, დარჩა საქართველოში, მერე თბილისში უნივერსიტეტში ლექციებს კითხულობდა თურქული ენის პრაქტიკულ საგანს. შემდეგ ციმბირში გადაასახლეს, იქიდან ჩამოვიდა, ისევ თბილისში დარჩა და მერე ჩვენ ჩამოვიყვანეთ, დავასაფლავეთ, დავიტირეთ და ჩვენთან სამუდამო სამყოფელი სარფის სასაფლაოზე მიუჩინეთ. დღეს ძალიან დიდი მხატვარია, როგორც ფიროსმანი. იმისათვის, რომ არ დაგვავიწყდეს და გვახსოვდეს საქართველოს ისტორიის წარსული, მოგზანდეთ მუზეუმში, დაათვალიეროთ, უფრო მეც ინფორმაციას მიიღებთ და დარწმუნებული ვარ, დიდ სიამოვნებას მიიღებ და ახალი ცოდნით აივსებით. იარეთ მუზეუმში.